ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის შესახებ სულ უფრო და უფრო ძვირად ფასობს. მობილური ტელეფონის დახმარებით შესაძლებელია ადამიანის გადაადგილების დადგენა. ბანკის ან დაგროვებითი ბარათის მეშვეობით მისი შენაძენების გამოსვლა. Facebook-ის გვერდით ინტერესების სფეროს გამოვლენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციის არსთუსანდო პიროვნების ხელში აღმოჩენის შემთხვევაში ადამიანის მანიპულირება ძალიან ადვილი ხდება. ჩვენ თითქმის ყოველდღე სადღაც ვტოვებთ პირად ინფორმაციას ისე, რომ შესაძლო შედეგების შესახებ არც ვიცით. ადვილად ვამხელთ საკუთარი მობილური ტელეფონის ნომერს, პირადობის ბარათის მონაცემებს. შემდეგი კვირკვირს, როცა მობილურზე სხვადასხვა სახის შეთავაზებებს ვიღებთ, ან ბანკი დაჟინებით გთავაზობს სესხის აღებას. როგორ უნდა დავიცვათ პირადი ინფორმაცია, ვინ არის პასუხისგებელი უკვე არსებული ინფორმაციის დაცულობაზე, ვინ და როგორ არღვევს კანონმდებლობას? პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანი მთავარი სტუდიაში. ქალბატონ თამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ხართ. ერთი წლის ანგარიში წარადგინეთ პარლამენტში რამდენიმე დღის წინ, თუმცა მაინც მინდა იმ თემით დავიწყო, რაზეც ბატონ დავითთან დავასრულეთ საუბარი. პარლამენტის გადაწყვეტილება, რომ უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით სასჯელი გამკაცრდეს, ეს იქნება ის პრევენცია, რომელიც მსგავს შესაძლებლობას თავიდან აგვაცილებს მომავალში, თუ რაიმე სხვა საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობასაც ხედავთ? პირველ რიგში ეს მე მგონი არის უფრო მეტად პოლიტიკური განაცხადი დამოკიდებულების გამოხატვა საზოგადოების მათ შორის. იცით, რომ ეს იყო ასე ვთქვათ პრაქტიკულად ერთშულოვანი შეთანხმება სხვადასხვა დაინტერესებული ჯგუფების მიერ გაჟღერებული, მათ შორის იყო არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანება და ამ თვალსაზრისით მე მგონი პარლამენტს აქვს ძალიან სწორი განზრახვა, რომ გამოხატოს მისი ნეგატიური დამოკიდებულება და ამ თვალსაზრისით გამკაცროს სასჯელი იმ შემთხვევებში, როდესაც ადგილი ექნება პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის თუ საიდუმლოების ხელყოფას, უკანონო გამოყენებას, ჩანაწერების უკანონო მოპოვებას. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, შეიძლება ეს იყოს ასე ვთქვათ ერთ-ერთი პრევენციული ზომაც, თუმცა თავისთავად არაერთი და ამაზე იყო გუშინად საუბარი. ჩვენც ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს ინიციატივა უნდა იქნას განხილული ეტაპობრივად თუ ერთად, ეს უკვე სხვა საკითხია, ძალიან ესეთი კომპლექსური მიდგომების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილად. გასაგებია, მე მინდა მაშინ ერთწლიან ანგარიშზე გადავიდეთ. არის სტატისტიკა თუ რა სახის დარღვევები იყო? არის პირდაპირი მარკეტინგული წესების დარღვევა, ვიდეო, აუდიო, თვალთვალის წესების დარღვევა, სამართალდამცავი ორგანოების მიერ მონაცემთა მოპოვების წესი დარღვევა და რამდენიმე კონკრეტული მაგალითია მოყვანილი, სხვათა შორის ძალიან საინტერესო. მათ შორის ერთ-ერთი არის, როცა ჩინეთის საგარეო სამინისტროს თანამშრომელმა ვიღაცას გადასცა ინფორმაცია, რომ იყო მის მანქანის თუ რაღაცის შესახებ ცნობა შესული შინაგან საქმეთა სამინისტროში. სასტიკი საყვედური და ჯარიმა, რომელიც ამ თანამშრომელმა მიიღო. ეს საკმარისი იქნება, რომ მსგავსი რამ აღარ მოხდეს და შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავის ნაცნობს არ მიაწოდოს ინფორმაცია, რომლის მიწოდების უფლებაც მას არ ქონდა რეალურად? ამ შემთხვევაში ჯარიმა დაიკისრა შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო დისციპლინური პასუხისმგებლობა თანამშრომელს. და ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება სწორედ იმ პასუხისმგებლობის ხაზგასასმელად, რომელიც ორგანიზაციას ეკისრება, თუნდაც იმ შემთხვევებში, როდესაც მას როგორც ორგანიზაციას შეიძლება არანაირი მიზანი არ აქვს, მაგრამ მისი თანამშრომელი უშვებს არაკანონიერი ფორმით სამინისტროში თუ სხვა ამა თუ იმ ორგანიზაციაში დაცული ინფორმაციის გამჟღავნებას. ეს არის განხილული როგორც მონაცემთა კანონიერი საფუძვლის გარეშე დამუშავება, ამავე დროს შესაძლოა ადგილი ქონოდა სხვა შემთხვევებში ასევე უსაფრთხოების წესების დარღვევასაც. სხვათა შორის ამ გადაწყვეტილებას ჰქონდა ეფექტი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ზოგადად დაწყებული ჰქონდა ისედაც მუშაობა შიდა ინფორმაციული საინფორმაციო ბაზების ასე ვთქვათ დაცულობაზე და თანამშრომელთა კონტროლის მიმართულებით იყო გადადგმული ნაბიჯები და ამ გადაწყვეტილებამაც რა თქმა უნდა ამ პროცესების ასე ვთქვათ დახვეწის სტიმულირება მოახდინა. ერთგვარი დაინერგა დიჯიპასებით, ანუ შიდა ესე ვთქვათ კონტროლის მექანიზმი იმისთვის, რომ რა თქმა უნდა უწყება გარდა იმისა, რომ თვითონ უნდა დაამუშავოს კანონიერად მონაცემები, ასე უნდა უზრუნველყოს, რომ მისი თანამშრომლები სხვა მიზნების
Аргам, ასე ვთქვათ, გასაჯერობენ ასხვისთვის ხელმისაწვდომად არ გახდიან მსგავსი ინფორმაცია. ანუ არ იყო ასეთი რეგულაციები, რომ ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროში ყველანაირი ინფორმაცია იყის თავს და ნუ ინტერესის შემთხვევაში ვიღაცამ გთხოვა და მე გამოვიტანე. ანუ ყველ ნებისმიერს შეუძლია მიუწვდება ხელი ნებისმიერ ინფორმაციას. არა, რა თქმა უნდა, მიუწვდებოდა სწორედ ეს არის, რაც სამინისტრომ გააკეთა ამ შემთხვევაში განსაზღვრა, ასე ვთქვათ, კონკრეტული ინფორმაციაზე წვდომის დონეები, განსაზღვრა ის თანამშრომლები, ვის რა ინფორმაციაზე უნდა მიუწვდებოდეს ხელი, ესე ვთქვათ, ტექნიკური ენით რო არ ვილაპარაკო, ინახება კვალი, მაგალითად, ამა თუ იმ მონაცემებზე ინფორმაციის წვდომის და კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც შეიძლება კონდეს ერთის ხრივ სამინისტროს ინტერესი, ვთქვათ, იგივე დისციპლინური წარმოების პროცესში განიხილოს, ვთქვათ, ან იგივე ანალიზის თვალსაზრისით ეს განახორციელოს, ასევე ჩვენთვისაც ეს ინფორმაცია, ესე ვთქვათ, კვალის შესახებ, კონკრეტულ ინფორმაციაზე, წვდომის კვალის შესახებ ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაშინ როდესაც ჩვენ ვახორციელებთ შემოწმებას, ეს იყო, მე ვფიქრობ, ძალიან კარგი მაჩვენებელი იმისა, თუ რამდენად მუდმივ რეჟიმში უნდა იყოს განვით ფიქრი სხვადასხვა რისკების ადეკვატური დაცვის მექანიზმების განვითარებაზე, ინსაიდერულ რისკებს ეძახიან, ანუ შიდა, ესე ვთქვათ, არაუწყებების ან ორგანიზაციების, არამედ კონკრეტული თანამშრომლების მხრიდან, ვთქვათ, გარკვეული ხანდახან გაუაზრებლად, ხანდახან სრულიად შემთხვევით, ხანდახან უცოდინრობით, ხანდახან, ესე ვთქვათ, სპეციალურად ამ ინფორმაციის გამოყენების გაჟონვის თემებზე, ბუნებრივია, ესე ვთქვათ, არსებობს გარკვეული საფრთხეები და სხვადასხვა მიმართულებით არის მუშაობა ჩასატარებელი. ამ თვალსაზრისით შედეგები ყოველ შემთხვევაში სახეზე. გასაგებია. კიდევ ერთი ძალიან კარგი მაგალითი, რომელიც მე დიდი ეჭვებას რომ ბევრს დაინტერესებს და რომელიც ნარკოლოგიური აღრიცხვის კანონიერებას ახება, პატარა ისტორიას მოვყვები. ადამიანი მივიდა რომ საჯარო სამსახურში ეწყებდა როგორც ჩანს მუშაობას, ჩააბარა ნარკოლოგიურში რომ ცნობა უნდა მიეტანა, გაირკვა რომ ამოუვარდა და სასამართლოს გადაეცა საქმე, სასამართლოში დამტკიცდა რომ მან გამოიყენა რაღაც პრეპარატი, რომელიც დანიშნული ჰქონდა, ანუ ის ნარკო დამოკიდებული არ არის, მაგრამ ამის მიუხედავად ის იყო იმ სიაში, რომელშიც შედიან ნარკო დამოკიდებული ადამიანები და მერე მოგმართა თქვენ. ამჯე, ანუ ეხლა შეიცვალა თუ არა სიტუაცია, თუ ყოველ ჯერზე ადამიანი, რომელიც არ არის ნარკო დამოკიდებული, მოუწევს თქვენთან მოსვლა, რომ სიიდან ამოიღონ? არა, აღარ მოუწევს. ა პრობლემა იყო ის, რომ როგორც ჩანს, როგორც ჩვენ გამოვიკვლიეთ 2010 წელს სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო და შინაგან საქმეთა სამინისტრი შეთანხმდნენ, ოღონდ ეს იყო ერთგვარი ზეპირი შეთანხმება, მემორანდუმი, რომ ისინი ნარკოტესტებთან დაკავშირებულ ინფორმაციას ერთმანეთს გაუზიარებდნენ და შექმნეს ერთიანი პორტალი. მაშინ, როდესაც კანონმდებლობით ასეთი ტიპის ინფორმაციის შეგროვების ანალიზის, იმიტომ რომ შემდეგ უნდა განისაზღვროს, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, ასეთი უფლებამოსილება ჰქონდა მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შექმნილ ცალკე უწყებას. პრობლემას წარმოადგენდა, ასე ვთქვათ, ძველი პრაქტიკა, რომელიც გრძელდებოდა სანამ ჩვენ აღმოვაჩინეთ ეს პრობლემა და მართლაც სახეზე იყო შემდეგი ის გარემოებები, რომელიც თქვენ ბრძანეთ, რომ ადამიანი სახელმწიფოს მხრიდან, სასამართლოს მხრიდან დადასტურდა, რომ ის არ იყო ნარკომოხმარებელი, მას ჰქონდა სამედიცინო მიზნით და იცით, რომ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, პრეპარატები შეიძლება შეიცავდეს ისეთ ნივთიერებებს, რომელიც ტესტში აჩვენებს, რომ შეიძლება იყოს ნარკოდამოკიდებული პირი. აქედან გამომდინარე, ეს ბაზებთან, ესე ვთქვათ, ერთმანეთის ბაზებთან წვდომის პრობლემა იდგა რეალურად. ამ ადამიანს იმ ტესტს კი არ, იმ ტესტის საფუძველზე კი არ ეუბნებოდნენ, უდგენდნენ, ვთქვათ, კონკრეტულ გარემოებას, რომელიც მან ჩაიტარა, რამე ძველი ინფორმაციის გამოყენება ხდებოდა და ისიც იყო მცდარი, იმიტომ რომ სასამართლოს ჰქონდა დადასტურებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ ის 2010 წლის ზეპირი შეთანხმება მივიჩნიეთ, რომ შეუძლებელია, მაშინ როდესაც კანონი ცალსახად განსაზღვრავს და ადგენს გარკვეულ წესებს, ბუნებრივია, ბევრი პროცესი უნდა იყოს კანონთან შესაბამისობაში პირველ რიგში მოყვანილი. როგორც ჩანს, იყო ესეთი პრაქტიკა ზეპირი შეთანხმებების, უწყებებს შორის მემორანდუმების, მაშინ როდესაც კანონი ცალსახად ადგენს ამა თუ იმ
უწყების უფლებამოსილებას, ბუნებრივია დამატებითი უფლებამოსილება არ შეიძლება პირებმა მიინიჭონ ეს უფლებამოსილება. მე მინდა გითხოთ, იმიტომ რომ ეს პირველი წელია, როდესაც თქვენ მეორე გასაღები ჩაგბარდათ მოსმენებთან დაკავშირებით, ანუ თქვენ უნდა გააკონტროლოთ რამდენად კანონიერად ხდება, არის თუ არა სასამართლო გადაწყვეტილება, რამდენად ინვადებში ჯდება ეს მოსმენები და ასე შემდეგ. რა დარღვევები აღმოჩენილი და თუ არსები სასამართლოს გაცემული აქვს? Ну, დეკემბრის მონაცემები ყველაზე უფრო დიდი იყო, 266 თუ არ მეშლება. ეს ბევრი, ანუ ბევრ ადამიანს უსმენენ დღეს კანონიერად. მონაცემი რამდენად, როგორ გითხრათ, სხვა ქვეყნებში როგორ არის და ჩვენთან როგორ არის? სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ბუნებრივი მდგომარეობა არსებობს, ბუნებრივი გააჩნია ასევე ქვეყნის ზომას, იქ კრიმინოგენ მდგომარეობას და ასე შემდეგ. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც სასამართლო სტატისტიკის გამოქვეყნება დაიწყო ზოგადად ფარულ საგამოძიებო მოქმედებებზე. ამ ინფორმაციის გამოქვეყნების ვალდებულება აქვს უზენაეს სასამართლოს და მის ვებგვერდზე ხალმისაწვდომია ინფორმაცია სხვადასხვა სახის ფარული საგამოძიებო მოქმედებების სტატისტიკური, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მხრივ ჩავატარეთ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ანალიზი და ეს ინფორმაცია ჩვენს გამოაქვეყნეთ, მათ შორის იმის დასტურად, რომ სრული დამთხოვა იყო ჩვენ მონაცემებსა და სასამართლოს მონაცემებს შორის. აქედან გამომდინარე, ვთქვათ, შეიძლებოდა თეორიულად არ ყოფილიყო დამთხოვა და ამის დემონსტრირებისთვის. გაზრდილია თუ არ არის შესაძარებლად, უნდა მე მგონი გამოვიყენოთ ჩვენი მაჩვენებლები და ვერ მოვახდენ სხვა ქვეყნებთან ალბათ უფრო შედარებას, იმიტომ რომ კანონმდებლობაც განსაზღვრულია, ჩვენთან იცით რომ კანონმდებლობა ესე ვთქვათ, ზღუდავს იმ დანაშაულთა კატეგორიას, რომელზეც ზოგადად შეიძლება ფარული საგამოძიებო მოქმედებები იქნას გამოყენებული, ამიტომ საინტერესო იქნება მომავალი წლის მონაცემებთან ამ სტატისტიკის შედარება, ვინაიდან აქამდე ესეთი პრაქტიკა არც კანონმდებლობით, არც რეალობაში, ესე ვთქვათ, ასეთი ინფორმაციის გასაჭიროების არ არსებობს. თამარ, ძალიან დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ 2016 წლის ანალიზი როდესაც იქნება ასევე მოუყვებით. მე აქვე მაყურებელს ვეთქვი, ვისაც გაინტერესებს, ანუ ვებგვერდზე შეგიძლიათ მთლიანი კვლევა წაიკითხოთ. სხვა შორის ფარულ ჩანაწერებს საუბარი გაგრძელდება დღეს 10-ის ნახევარს რეალურ სივრცეში. ნინო ზაუტაშვილს ძალიან ბევრი სტუმარი ეყოლება და მე იმედი მაქვს, რომ ამ თემაზე ადრე თუ გვიან, რაც უფრო ადრე იქნება უკეთესია, წერტილი დაესმება. ჩვენ კი ერთმანეთს უკვე ორ შაბათში ვხვდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.